მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მე რო ვარ, ხო და დღეს მეგობრებო დავბრუნდი ისევ Car Parking 2-ში და დღეს მეგობრებო ვიტაქსავებ E34-ით. აი ასეთი მაგარი და უძარსკესი E34 გვყავს. აი ასეთი მაგარი E34. და მადლობა ვინც გამოიწერა არხი. ზუსტად ვინც ვამბობდი ჩემს დაბადების დღემდე 1200-ზე ავიდეთო და ეგრევე დაბადების დღეზე ავედი ზუსტად 1200 გამომწერზე. და მადლობა ყველას ვინც გამოიწერა არხი. კარგი, გადავიდეთ ახლა მანქანაზე. ეს მანქანა არის E34 BMW, არის მაგარ დისკებზე, ძალიან მიყვარს და არის 1000 ცხენი ამ მანქანაში. მოკლედ, გადავინაცვლოთ ეხლა ჩავჩდეთ მანქანაში და ვიტაქსაოთ ამ მანქანით, მაგრამ ბენზინს იმდენს დაწვავს არ არის. დავქოქოთ, ცოტა ხმას ჩავწიოთ და აბა მოусმინოთ ხმას. დღეს ხო მეგობრებო ტურბო შევცვალე, სხვა ტურბო დავუყენე და ძალიანაც არ მომწონს ეხა კაი ხმა აქვს, მაგრამ უფრო ის ტურბო რო შევცვალე სხვანაირი ხმა აქვს ეხა და არ მომწონს და მერე უნდა შევცვალო ეხა ისა. აა ესეც კარგია. ესეც კარგია, მაგრამ ის ტურბო ჯობდა რა. მაგრამ ეს ტურბო გამიფუჭე და მეგობრებო. და უნდა შემეცვალა უკვე ჭყველი. კარგი. წამოდით, მოდით ჩვენ ეხა ავიღოთ, აუ ერთი ისა, აა, კაი, ერთი გამოძახებაა. დავიდეთ ტაქსის ტრაფარეტი და წავედით. რა შვება ეს მანქანა, რა შვება, გადი. ძალიან მაგარი მანქანაა. ოპა, რა მაგარია ეს კამერა. ასე ვიაროთ. აუ ეს შუქნის შანი რა არის, გაიწიეთ ბიჭო, კლიენტი მოყავს ასაყვანი. აუ, აუ, დავეტაკე რაღაცას. კარგით მეგობრებო, არა უშავს, მოდი ასე ვიაროთ, ასე უფრო კარგია თქვენ გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ ვიდეო, რომ გამოვიდეს კიდევ ასეთი ვიდეოები. აუ, და ეს ავიყვანოთ მეგობრებო ეს ვიდეო 10 ლაიქზე, 10 კი არა, მეტსაც მეტიც შეგვიძლია რა მეგობრებო. 1 20 30 ლაიქი, 30 ლაიქი რა ცოტა ბევრია, მაგრამ 20 ლაიქი უკვე ჩვენ წესით შეგვიძლია. კარგით, ავიყვანეთ კლიენტი და მივიყვანოთ დანიშნულების ადგილას. გამარჯობა. გამარჯობა, მივიყვანეთ დანიშნულებების ადგილას. კარგი, კარგი. მიგიყვანთ. ჩქარა, ჩქარა, ჩქარა გინდა თუ ნელა? აუ, მე ისა მეჩქარება და ცოტა სწრაფად იარეთ რა. კარგი, კარგი, E34 შენთვისაა ზუსტად კაი ტაქსი შეარჩიე შენ ეხა. წავედით ქალაქში ასე სწრაფად წავედით 200. ვახ, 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 ბიჭო, რა რა იმას ვაკეთებ. აუ, აქ შევხვიეთ რა. ოპა, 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 ოპა. რას აკეთებ, კაცო, მამტვრევ? აქ შევხვიე. აა ცუდი შეფასება არის დამიწერეთ ჩემო. რა გინდათ, ქალბატონო, ჩქარა მოგიყვანეთ და მეტი რა გინდა ეხა. კი, მაგარი იყო, ევილეწეთ. არ ეწვა ეხა თქვე შენ ნახე ეხა სად ავიდე. აწინ ტაქსს აღარ გამოვიძახებ. ნუ გამოიძახებ, ნუ გამოიძახებ, მე რა ვქნა ეხა. აჰა, მივიყვანეთ მეგობრებო დანიშნულების ადგილას და 402 დოლარი და პლუს 39 დოლარი მომცა, რომ სწრაფად. მოვიყვანე და აქვე არის რაღაც გასაკეთებელი და მოდით მეგობრებო გავაკეთებ. აქვე კი არა, რაღაც აქ უნდა წავიდე, კაი. კაი, მოდი მეორე კლიენტიც ჩავესვათ. გამოძახება შემოვიდა, სად არის? ვნახოთ. ეს არ გვინდა, ეს არ გვინდა, ეს არ გვინდა, ეს არ გვინდა, ეს არ გვინდა. აი, ისევ ეს ჯობია. ცოტა შორი გზებია მეგობრებო. დღეს. თქვენ გამოიწერეთ, დალაიქეთ ვიდეო აუცილებლად. ხო, კიდევ მეგობრებო, ახალი სიმღერა დაიდო ჩემს არხზე. აქ სადაა კაცო გასასვლელი? გასასვლელი სადაა ვერ ვიპოვე. გასასვლელი სადაა ვერ ვიპოვე ხალხო. სადღაც აქ უნდა იყოს. აჰა, კიბეებიდან ჩავიდეთ. მოვადრიფტავოთ და წავიდეთ, აბა წავედით. სწრაფად მივასწროთ, ერთ წუთში იქ უნდა ვიყოთ. აუ, 20 წამში იქ უნდა ვიყოთ და ვერ ვასწრებ. მეგობრებო, ამ ეს გამოძახება ჩაიშალა, ვერ ვასწრებ. კარგით, მივიღოთ შემდეგი გამოძახება. კარგით მეგობრებო, მივიღე შემდეგი გამოძახება, წავედით, აბა გავეშურეთ შემდეგი გამოძახებისკენ ნელა ძმა დაგეტაგო. ჩავრთოთ პავაროდნიკი. ამ მანქანებს ერთი გადავასწრო სანამდე ველოდო ეხა აქ. წავედით, აი აქაა ჩვენი კლიენტი და ესეც ტვინს იმედი არ შემიჭამს. გამარჯობა, დანიშნულების ადგილზე მე მიყვანით. მიგიყვან აბა რას ვიზამ ახლა. ტაქსი ტყუილა ვარ, აბა სად უნდა მიგიყვანო? წავედით აქედან გადავხტით, გადავფრინდით. აი მე თქვენ ტარება თუ არ იცით, წესი რა დატარეთ რა. მაცადეთ ერთი აქ რაღაც გავეკვეხე რა. ძალიან უკმაყოფილო ვარ. აუ იყავით მე რა ვქნა ეხა მე ყველაზე მსოფლიოში ჩქარი ტაქსია ეს. ტყუილა ვარ BMW-ი აბა გამოსული ეხა ნელა თუ ვიზოზინე და ნელა თუ ვიარე რა, რათ მინდა BMW. ოპა, ოპა, ოპა! წავედით. 300 გავჭიმე, 300 ჩვეულებრივად გაწურა, თითქმის, ხო, 300 გაწურა და ცოტა გამიჭედა აქ ნელა, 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 ნელა და ოპა, 360. აბა რა. 360. ვაიმე ცუდად ვარ, გააჩერე მანქანა. კი, გავაჩერებ, ოღონდ რომ მიგიყვანთ, მერე გავაჩერებ, ჩამოგსვამთ და ფულს ევიღებ. აქ გავძვრეთ, აქ რაღაცა ასე გავაკეთოთ. კაი, არა უშავს შევასხდით გვერდიდან. მგზავრი იქ ტირის მანქანაში. წავედით, აქ გავძვრეთ. ცოტა ტელეფონმა გამიჭედა, მაგრამ არა უშავს, აქ 360 გავაკეთეთ შემთხვევით. წავედით, წავედით. აქ ფრთხილად, მაინც თოვლია, ფრთხილად, კუდი არ მოგვიგდოს, ან მოგვიგდოს, იმიტომ რომ გავცდით მოსახვევს და ზარნოსით შევალთქო მე ვიფიქრე, მაგრამ არა უშავს, მთავარია კლიენტი მივიყვანე. აი მე აზინ ტაქსში აღარ ჩავჯდები. ნახვამდის. ნახვამდის, კარგად იყავით. და პლუს 752 დოლარი. ანგარიშზე და ბარემ აქაა გასაკეთებელი რა გავაკეთებ უცებ და ოპა! აი თოვლიც მესმის. ნახე რა მაგრად დრიფტავ. მეგობრებო, ოპა, ოპა, გავდე. ხო არ დაგაცდიან რა, შემდეგი გამოძახება რა. გავები? გაიწიე მანქანა, გაიწიე. გაიწიე, კლიენტი დამაკარგვინე ძმა. აუ ეხა ამას გადავხვდები. მოდი ბიჭო, რა გინდოდა ეხა, რატო გადამაკარგვინე კლიენტი? აუ ბიჭო, რა გინდა? კარგით, შემდეგ გამოძახება. და მეგობრებო, ამ გამოძახებაზედაც ვერ მივასწარი დროში, ვერ ჩავეტიე დროში და ავიღე შემდეგი გამოძახება. სადაა კლიენტი ხარ შენი პოვე რა? სადაა ეს კლიენტი? რა შვები ძმა? მოდი მალე. ორი წამი იყო მეგობრებო დარჩენილი კლიენტი, ნელა მოდიოდა, კინა ამ გამიუქმნდა ეს გამოძახება და ეს გამოძახებაც რო კინა ამ გამიუქმნდა რა და გამარჯობა. ჩქარა იარეთ რა. აუ ამან ეხა ჩქარა იარეთო რო ვეღარ დავდივარ ამ ჩქარა. მოიცა ქალბატონო, ეს თოვლს გავცდები და მერე ვივლი ჩქარა. აუ გეხვეწები რა ჩქარა იარე რა. მე ჩქარება. აუ რა ვქნა მერე მე რო გეჩქარება უყურეთ რანაირი გზაა და რანაირი მანქანით ვარ. მერე ამ მანქანით უნდა იდაგზავოთ? რა ვქნა მერე სხვა მანქანა რო არ მყავს? და თან ბემე რომ მიყვარს? ვახ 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 რა ცუდი გზებია, რა ცუდი და რა მოყინულია. ასე. აუ ეგ არ უნდა შემეხვია. თოვლში მეგობრებო არის ეს ძალიან ცუდი მანქანა, რასაც ქვია. გაიწიე Range Rover-ი თორე დაგედაგები ხა. და всё, გავცდით როგორც იქნა თოვლს. ცოტა ნელა, ასე ჩქარა არ მithქვამს. ნაცადე რა, წეხან ჩქარაო და ჩქარა ახან თქვით, всё. აწინ დაგერხეთ. ოპა, ოპა, ოპა. ოპა, დავეტაკე. მაგრამ არა უშავს. იმე გააჩერე მანქანა. ავაჩერო, კი ქალბატონო, ეხა გავაჩერებ ამ წუთას. დანიშნულების ადგილას რომ მივალთ, აუცილებლად გავაჩერებ. აუ მეგობრებო, იქ უნდა შემეხვია და კაი, არა ასე ვიზამ, ასე მოვაზარნოსოთ, შევიდეთ. არა უშავს. გაიწიე ჯე კლასზე, მე რამდენად მიშლი ხელს, გაიწიე. აუ აქ ავტობუსი, ავტობუსი. კი, გადავრჩით. და ეხა საპირისპირო მხარეს უნდა ვიარო. სულ ეხა ნახეთ, ეხა ნახეთ. ეხა ნახეთ რა ვქნა. აუ ვერ ვქენი. კი, არა უშავს. ასე წავიდით, არა უშავს. ვა. რას აკეთებს? რას აკეთებს? საპირისპირო მხარეს სად დადიხარ? ასე მინდა და დავდივარ, გამანებეთ ერთ და გინდ ცუდი შეფასება დაგიწერია, გინდ რაც გინდა ის გიქნია. გაგაგდებენ შესაწყალო სამსახურთან გაგაგდებენ ეხა ცუდ შეფასებებას რო დაგიწერ. გამიწერე მე რა ვქნა ეხა ნერვები მაქვს მოშლილი რა. გამატარეთ ბიჭო. შევიდეთ აქ. აი რა. მშენებლობას იწყებ. თუ რა არის ძმა? ნახვამდის. ნახვამდის და 860 დოლარი. კარგით მეგობრებო, მოდით აქ დავასრულოთ ვიდეო. თუ მოგეწონათ ვიდეო, დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და მე შეგხვდებით შემდეგ ვიდეოებში.